ჩვენ ესე კი მოსადავარსი 6 წლის წინ და ყოველთვის და გზაზე დავახერე როგორც ასე კონტექსტის ბავში რომ სკოლაში და ჩვენ როცა შეიცვალა გამოვა მიმა კულტურის სამინისტროს და ვთხოვდა არა მარტო ჩვენ როგორც მუზა არამედ აზემეთი მუსიკოსი და კულტურის დარგის მოღვაწე ვთხოვდა რომ რადიოს და განაჩეს ისე თქვა როგორც ისი ჩვენს მთელ ტერიტორიაზე გაქვს გადაცემები ასევე ინტერნეტით მთელ მსოფლიოში ევროპაში გადის ჩვენი კონცერტები, რომელიც ჩვენ თვითონ ვწერთ, ანუ ჩანაწერებს გვაქვს. ჩვენ ასევე, ესე იგი, ჩვენ შევთანხმდით სამინისტროსთან, რომ შეიძლება მუზას, როგორც რადიო სტატუსი შეიცვალოს და მაშინ მიიღოს დაფინანსება. ეს არის კარგი ამბავი, იმიტომ რომ ეს არის უფრო მუდმივი და უფრო სტაბილური მომავალი ჩვენი რადიოსთვის. ეს იქნება როგორც ოპერა, როგორც კონსერვატორი. Როგორც ორკესტრები არასტი სტატუსი ექნება რადიო მუჟას და ჩვენ თათმონდა ფასოვაცეთ მემორანდუმს თუ მართლა სახელი შემარჩუნდება პროფილი რადიოს თუ აი კომპოზიტორებს მოხდით როცა ჩვენ მათ ნამუშევრებს უშვებთ ეთერში რა ჩანაწერები დაარჩეს ნუ თელ ტერიტორიაზე გავრცელდეს ეს ყველაფერი უნდა შემარჩუნდეს და იქნება ასე ვთქვათ როგორც სკრინინგ ცენტრი ასე ვთქვათ ელემენტის ერთ-ერთი დანამატი კულტურულ სამყაროში რომ ვამახობ რომ აქამდე მიყვანე და ნამდვილი იმედები გვაქვს კარგად გაგრძელება რადიო მუჟას მუშაობა თუმცა ჩვენ ძალიან ბევრი სმენები გვყავს და კიდე ისრდება და არაპატიებენ ნამდვილად თუ მუჟას შეიცვლება და ასეთი ხარისხი და ასეთი თვისებები უნდა კონდეს რაც მუზა პირველ რიგში ცენტრადი სმენები მისცადა გადასცა. მუზა არის შესანიშნავი რადიო კომპანია, ეს არის გაერთიანება ძალიან კარგი ადამიანების, რომლებიც ეხმარებიან მუზას 24 საათის განმავლობაში, რომ იმაუწყებლოს ძალიან დიდ ტერიტორიაზე და ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი, რომელიც უსმენს მუზას. რადიოში ჩართული აქვს და მათ შორის ერთ-ერთი პირველი ალბათ მე ვარ, იმიტომ რომ ადამიანები გადაღლილი პოლიტიკური დაპირისპირებით და გადახურებული პოლიტიკური სივრცისაგან ისვენებენ. კლასიკური მუსიკა და საერთო ხელოვნება არის ოაზისი და ამიტომაც ჩვენ დევთ პირობას, რომ ეცვლება მას სტატუსი, ხდება საჯარო სამართლის იურიდიული პირი, მაგრამ ჩვენ კულტურის სამინისტრო როგორც მაშველი გოლი უნდა გაუწოდოთ ხელი ამ კლასიკას და მასთან ერთად ჩვენ განვაგრძობთ იმავე ფორმატით თითქმის მაუწყებლობის. არის სოციალური არსება თვალის ხედა, ხელით შეეხები და ასე შემდეგ.
Ასე რომ მუზა არსა და ამ ვიდის, მუზარ ჩება საქართველოსში და ქალბატონ სანდრას დიდი მადლობა ამისთვის.